ურეკში ზღვაში 3 წლამდე ბავშვი დაიხრჩო. გავრცელებული ინფორმაციით უცხო ქვეყნის მოქალაქეები სანაპიროზე კარავში იმყოფებოდნენ, რა დროსაც ბავშვი გაეპარათ. დამატებითი დეტალები ჯერჯერობით უცნობია, მომხდარზე გამოძიებაა დაწყებული. თბილისში მოსკოვის გამზირზე ერთ-ერთი ქსელური მაღაზიის ფილიალი ორ კვირაში მეორედ გაქურდეს. გავრცელებული ინფორმაციით მაღაზიიდან წაღებულია სიგარეტები. დანაშაულში სავარაუდოდ არასრულწლოვანები მონაწილეობდნენ. რეფორმების გარეშე ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი ვერ გაგრძელდება. ასეთი წარწერით აქვეყნებს სოციალურ ქსელში პოსტს ევროპარლამენტის საქართველოსა და თურქეთის შესახებ. კანონის უზენაესობის გაუარესებამ, პოლიტიკურმა რეპრესიებმა და რუსული სტილის დეზინფორმაციამ ევროკავშირის შესახებ ქვეყანა კიდევ უფრო დააშორა ევროკავშირში გაწევრიანების გზას, აღნიშნულია განცხადებაში. საუბარია რეპრესიებზე პასუხისმგებელი პირების მოსალოდნელ სანქცირებაზეც. კრემლი საქართველოს, ყაზახეთსა და აზერბაიჯანს რუსეთთან საზღვრების ჩაკეტვას თხოვს. მობილიზაცია ახლოვდება. შავი აგვისტო კარსაა მომდგარი. ამის შესახებ ესტონეთის ყოფილი პრეზიდენტი წერს. თომას ჰენდრიკ ილვესის ინფორმაციით რუსეთის მიზანია ქვეყნის დატოვება პრაქტიკულად შეუძლებელი გახადოს და მოსახლეობის გადინება მინიმუმამდე შეამციროს.